ბატონები, ორსულობის დროს რამდენად საშიშია? ინფექციური დაავადებები, ეგრეთ წოდებული ბატონები, ბავშვობის ასაკის პრაქტიკულად უვნებელ დაავადებად ითვლება, მაგრამ თუ ქალი ორსულობის დროს დაინფიცირდა, მდგომარეობა სერიოზულია. ყველაზე მაღალი რისკი განსაკუთრებით პირველ ტრიმესტრშია. ამ პერიოდში ბატონებმა შესაძლებელი არის გამოიწვიოს ნაყოფის განვითარების ანომალიები, სპონტანური აბორტი და სხვადასხვა ტიპის თანდაყოლილი განვითარების მანკი. მეორე და მესამე ტრიმესტრში რისკი შედარებით დაბალია, თუმცა შესაძლებელი არის შემდეგი ტიპის გართულებები: ნაადრევი მშობიარობა, ნაყოფის ინფიცირება ან ახალშობილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. თუ ორსულობის წინ გადაიტანე ბატონები, ან გაკეთებული გაქვს ვაქცინა, ასეთ შემთხვევაში პანიკის მიზეზი არ არსებობს, ორგანიზმს აქვს დაცვა. თუ ორსულობის დროს კონტაქტში მოხვდი ბატონებთან დაავადებულ ადამიანთან, ასეთ შემთხვევაში აუცილებელია დროულად მიმართოთ გინეკოლოგს, სისხლის ანალიზით მარტივად შეიძლება დადგინდეს გაქვთ თუ არა იმუნიტეტი. და გახსოვდეთ, ორსულობის დაგეგმვის წინ ვაქცინაციის სტატუსის შემოწმება ისეთივე მნიშვნელოვანი არის, როგორც ფოლიუმის მჟავის მიღება.